გამარჯობა კიდევ ერთხელ კომენტარს ვაკეთებ. ახლა თავდაცვის მინისტრის უახლოესი ნათესავები, აი ჯუანშერა ბურჭულაძის უახლოესი პერეგავორჩიკი რო დაიჭირეს უახლოესი ნათესავი და მისი მოადგილე კაცო თავდაცვის მინისტრის შესყიდვების დარგში და მთელი ამბები როა იქ ატეხილი საკოცედმა რო რა გააკეთა და ეხლა გაუგიათ თურმე თავდაცვის სამინისტროში რო კორუფციაა და თავდაცვის სამინისტროში რო დამპალია სიტუაცია და ეს რა მომხდარა თურმე და რასთან აგვაქვს ზოგადად შეხება საზოგადოებამ რო იცოდეს რა ეს არ არის რაღაც ეს თემა ბურჭულაძემ გადაწყვიტა ინფორმაცია მიაწოდოს ბიძინა ივანიშვილის ნასაქმარის შესახებ სხვადასხვა ქვეყნებს ამიტომ ასე არ ხდება რა თავდაცვის მინისტრის ნათესავი დაიჭირეს შესყიდვების დარგში და იქ რაღაცა მეტი არავინ ჩვეულებრივ ბურჭულაძეს ყავდა მისი კაცი, ორივე მისი კაცი იყო და ასე შოულობდა ფულს, როგორც შოულობდა განსაკუთრებით თინახიდაშელი, ახალაიაზე მეტი ფული და ნაცებზე მეტი ფული იშოვა თინახიდაშელმა თავდაცვის სამინისტროს მედიკამენტოზური აპარატებით. და უსუფაშვილს და ხიდაშელს პირდაპირ ქონდა ხელი ჩარეული სამედიცინო მიმართულებაზე, მთელი საფარმაციო ბიზნესი მაგათ ეკავა ბიძინადან განწვანე ქონდათ განათებული და თავდაცვის სამინისტროში რაც უნდა შემოსულიყო ჯარისკაცებისთვის და ოფიცრებისთვის ყველაფერს იქეთ უშვებდნენ თავის ბიზნესში. ამას დღეს რატო არავინ არ იკვლევს? კაი გასაგებია ბურჭულაძე ჯერ ავანტყოფი იყო ტიპი ცოლისთვის ახალი iPhone რომ მიეტანა, მაშინ iPhone 11 იყო, თვითონ გავარდა iPhone-ების მაღაზიაში. ახლა რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე? ეს ავანტყოფია, ეს ახლა თავდაცვის მინისტრად კი არა, ტუალეტის მრეცხავად არ უნდა დანიშნოთ, წესრიგ ქვეყანაში არც დანიშნავდნენ, ნამდვილი გითხრა. და ეს ახლა ეს ჭუჭყი, ეს ყველაფერი სიმახინჯე არის იქიდან გამომდინარე, რომ აი ჯუანშერა, შენ ზედმეტ სიტყვი და всё აი ძიება მიდის და გამოავლენს რომ შენ კრიმინალი ხარ და დაიჭერენ აი პრეცედენტი გვექნება თავდაცვის მინისტრს დაიჭერენ ყოფილს ექს ჯერ საერთოდ შეკითხვას ვსვამ ასეც რა ქვეყანას რომელსაც აქვს ორი ტერიტორია მისი ოკუპირებული და ესეთ უმძიმეს მდგომარეობაში ვიმყოფებით ხო რატო უნდა ყავდეს თავდაცვის მინისტრად ჯუანშერ ბურჭულაძე რატო უნდა ყავდეს ყოლოდა თავდაცვის მინისტრად თინახიდაშელი და ესეთი პერსონები საიდან ჩნდებიან ძალიან მარტივი შეკითხვაა ეს რაღაცა სასწაული ხო არა ამას ნებისმიერი ადამიანი ნუ თუ საქართველოს ჯარში რო არ უმსახურია ადამიანს სანდოა და პატიოსანი ისეთი კაცი არ მოიძებნება ხო 26000 კაციდან რა ვიცი 10000 თუ 11000 გახდით და დაიყვანეთ ეს ჯარი სულ და არ მოიძებნება არა მე ვიცი რომ ახლა ძალიან მაგრად ჭირს დეფიციტია პატიოსანი ადამიანის პოვნის ბავშვებზე არაფერს არ ვამბობ რა უბრალოდ შემსრულებლებად რო გჭირდებათ და ძალა მიიღეთ რა მაგათ არ ვეხები და კიდე იმათ უსურვებ იმას გონებრივ აზროვნებაზე მოსვლას იმიტომ რომ არც ერთი სახელმწიფოებრივი აზროვნების გაკვეთილები არ ტარდება მომზადება არ ტარდება საერთოდ სახელმწიფოებრივი აზროვნების და გადაქცეულები არიან ჩვეულებრივი მონებად რა ეგენი არიან ჩვეულებრივი მონები იგი მე უმრავლესობას ჯარისკაცს ვერც დავარქ მე ძალიან შორს არიან საერთოდ სამშობლოს დაცვის იდეისგან ბევრი ასე არის და ხა არჩენი არ არის მარტო რა ჯარისკაცმა იქ ავტომატი დააკავებიო ხელში და გაარბენიო იქ იდეა იბრძვის პირველ რიგში საბრძოლო სულისკვეთება და მე დაარჩენ და ძალიან რთულია ახლა მე ამაზე ვილაპარაკო როდესაც წინა გრუნდი შექმნა ხიდაშელისნაირმა ადამიანებმა ბურჭულაძისნაირმა გნიდებმა და ახლა იმას იკვლევენ თურმე სამედიცინო აპარატურა ვინ რანაირად შეიძინა და როგორ შეიძინა და რამდენი ძვირი იყო და რამდენი ნაკლები იყო სისულელია ეს ყველაფერი ეს არის შიდა პოლიტიკური ბრძოლები ინტრიგები ვიღაცა ვირთხამ გადაწყვიტა თავის გადარჩენა პოლიტიკური ინფორმაციის გაყიდვა და ამ ყველაფერზე ნუ იყო კონტრმაგალითი ის რომ აჰა თუ შენ წყნარად არ იქნები ნათესავი შენი პერეგავორჩიკი აგერ არის დაჭერილი ბიზია და უახლოეს მომავალში ჩავარდები შენს და გეტირება ყოფა ამიტომ ჩემო კარგებო აქ მეტი არაფერი არ იფიქროთ ახლა რომ საზოგადოებრივი ინტერესის დაცვისთვის ხდება ბიჭო კაცმა საყდრისი ისტორიული ადგილი ქვეყნის პრეისტორიული საბადო თავისი არტეფაქტებით და მოცემული აგვიფეჭქა ბიძინა ივანიშვილმა გელათი რა დღეშია იმა პალატკა გეგონება გასვენების ნახე რას დაამგვანა და ახლა ესეთი კაცი ვიღაცას კორუფციის გულისთვის დაიჭერს იმაში თავდაცვის სამინისტროში თავდაცვის სამინისტრო არის ერთი ჩვეულებრივი დიდი ხურელი
ძალიან დიდი ხვრელი საქართველოს ბიუჯეტში, რომელიც არაფერს არ ქმნის, არაფერს არ აწარმოებს და მარტო იპარავს. ეს ორგანიზმი არის ქურდი საქართველოს მოსახლეობის ჯანდაცვის სისტემის, საპენსიო სისტემის და ყველაფრის აბსოლუტურად რა. მე ამას რო ვლაპარაკობ, ჩემი ძალიან მწარე გამოცდილებით. ეს ორგანიზაცია, აი ესეთი აზროვნებით, რასაც ქვია თავდაცვის სამინისტრო, საერთოდ გასაუქმებელია, იმიტომ ის არავის არ იცავს ბიძინა ივანიშვილის კეთილდღეობის გარდა. და გულახდილად გეუბნებით რა, დღევანდელ მდგომარეობაში, ასე რო ვიმსჯელოთ, სიმართლე რო ვთქვათ, თავდაცვის სამინისტროზე მეტი ეფექტური ბიძინა ივანიშვილს ყავს პოლიცია. რატო? იმიტომ რომ უფრო მეტად ჭირდება. და რაში ჭირდება თავდაცვის სამინისტრო? მაინც ახლა ვის უნდა მოუგონ ჯარი თომი რა, ტერიტორიები დაიბრუნონ იქ აფხაზეთი და სამაჩაბლო თუ რა ნარატივი შექმნილია, მაინც ვერ ვიზამთ და ამიტომ დავაი ვიღაცას რომ მოუნდეს ახლა ერთი ბანძი ტანკის დაქოქვა იმაში რა ქვია აფხაზეთში, თბილისამდე მოვა, ესაა სიმართლე. თქვენ გონია ვინმე შეაჩერებს და რამე ხდება, ან წვრთნები მიმდინარეობს, კაი დაანებეთ თავი ამ სახელმწიფოებრივ მომზადებას და არის ეს იმპერიალისტური აზროვნება ჯარში და აქ უბერავენ, მაგრამ ფიზიკურად ხო მასე ჩრდილო კორეაშიც არის, ხო? ლიდერი უყვართ მისი, მაგრამ ერთი შეხედე რა წვრთნები აქვს იქ. და როგორ ემზადება შეერაღებული ძალები და როგორ ფიზიკურ ფორმაშია და როგორ იდეოლოგიურ ფორმაშია თუნდაც. და როგორია იქ საბრძოლო სულისკვეთება. შენთან შეხედე არც იმაში არ უქნიათ ღმერთს რასაც აკეთებენ. და არც იმაში არ უნდა იყოს, არ არიან რომ რამე იყოს. ამას ქვია რა ისი ნივ პიზდუ ნივ კრასნოიუ არმიუ. ამიტომ ხოცა ბურჭულაძის დაჭერა თუნდაც ჯერ არც დაუჭერიათ რა, ინტრიგული ომები მიდის რა სიძლება. ამ ხელა კომისია გააკეთა წულუკიანმა და ერთი არ დაკითხულა თინახიდაშელიზეთ. ერთი არ დაკითხულა თინახიდაშელიზეთ. всё, მე ამის შესახებ მეც ვერაფერს ვერ გეტყვით. ბურჭულაძის, მისი ნათესავის, მისი შესყიდვების უფროსის დაჭერა არის ჩვეულებრივი თამაში. და ავანტიურა, რომელიც არაფერს არ ემსახურება საერთოდ. გამოვიდეს აბა თუ მაგრები არიან ეგენი, გამოვიდნენ და თქვან მთელი ამ ხნის განმავლობაში სად მინდოდა თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი? ვინ იყო მაგის პატრონი? რა ქონებებია შესყიდული თავდაცვის სამინისტროდან მოპარული ფულით? გამოვიდნენ და თქვან ხელისუფლება რო იცვლება რა არიციან? 50 მილიონი ევრო რო გაიტანეს თავდაცვის სამინისტროდან მარტო ხელისუფლება რო შეიცვალა მაშინ. რატო ამის შესახებ არავინ არ ლაპარაკობს სიმართლეს? და გეშინიათ ბიჭო ამაზე ლაპარაკი? გეშინიათ, არ გინდათ. ესე არ არის ბაბაო. რა ვიცი, როგორც გინდათ. ისე თქვით, მაგრამ ბურჭულაძე არის, აი ანგელოზია, ფრთიანი მაგენთან შედარებით. იმიტომ რომ ბურჭულაძე ყველაზე ცოტა პერიოდი იყო თავდაცვის მინისტრს და ცოტა ლოგიკურია, ძალიან ცოტას მოპარვა შეძლო. ვინც მეტი დიდი ხანი იყო, იმან მე უფრო მეტის მოპარვა შეძლო. რატოა ჩუმად ის ალასანია? თავდაცვის მინისტრი რო იყო, ბიძინა ივანიშვილის. მაგრამ რამდენი მოიპარა? მაგრამ როგორ მოიპარა? იმდენი რომ მე სამშენებლო ბიზნესში წასვლა შეძლო, ჯარის კაცებს რო პარავდა სმეტანას და მის პარტიაში არ იგებდა. აქედან დაიწყეთ მარტო მთელ ვაზიანის ბაზას ფაღარათი რო ქონდა, კუჭი რო ქონდა, აშლილი. ჩვენ ქვეყანაში მანამდე არაფერი არ გაკეთდება და არ იქნება უკეთესობისკენ, სანამ ალასანიას ნაირ ბრჭყალებში სამშენებლო ბიზნესში გადამბარგებულ პოლიტიკოსებს, ბიძინა ივანიშვილის ნაირ დიქტატორებს კუჭი არ აეშლებათ იქ სადაც საჭიროა რა. ილდანის დაწესებულებაში. ამას უნდა ძალა და გაერთიანება და ამას უნდა პრეცედენტი უნდა რა. ადრე თუ გვიან უნდა შედგეს რა, ამათ დედის ტყნა, აბა როგორ უნდა მაშინ თუ ამათ დედის ტყნა არ შედგება, მაშინ შედგება აგერ ხალხის დედის ტყნა. და რაც გრძელდება, კია, შემდგარია და გრძელდება რა. ამიტომ მინდა რომ ეს სიმართლე გცნობოდათ. всё, ეს იყო და ეს იყო.